თოთხმეტი საუკუნის წინათ ეს გზა საერთოდ არ არსებობდა. არავინ უწვის, რომელი ბილიკებით მიიკვლევდა გზას, მარტო ხელა მგზავრი, რომელიც დღისით და ღამით და უღალავად მიიწევდა წინ თავისი რწმენით განათებული მიზნისაკენ. საით მიემართებოდა, რას ეძიებდა? მან განგულ საქართველოს მაშინდელი დედაქალაქი მცხეთა, პირველი რელიგიური კერა მეოთხე საუკუნეში გაქრისტიანებული საქართველოსი, ქართული ხუროთმოძღვრების ბრწყინვალე ძეგლი, სვეტიცხოვლის კათედრალური ტაძარი. ჩვენი მგზავრი მოკლებული იყო მისი ხილვის შესაძლებლობას. ტაძარი მეთერთმეტე საუკუნეში იქნა აგებული. მაგრამ მდინარე არაგვისა და მტკვრის შესართავთან გორაკზე უკვე მოჩანდა ჯვარი, მეექვსე საუკუნის გენიალური უცნობი ხუროთმოძღვრის მიერ აგებული პირველი ქართული გუმბათოვანი ტაძარი. ირგვლივ გადაშლილი წარმტაცი წალკოტი უხმობდა, იზიდავდა მგზავს და მის გატანჯულ სხეულს მოსვენებასა და შვებას პირდებოდა. ის მაინც განაგრძობდა გზას, მიიწევდა ჩრდილოეთისაკენ, სადაც ბუნება სულ უფრო და უფრო კაცლი და მწირი ხდებოდა. გზავრი თითქოს შეგნებულად გაურბოდა ქართული მიწის უსაზღვრო სიუხვეს და თავშესაფარს უდაბნოში ეძებდა. ესეც იყო, რადგან მისი რელიგიური მრწამსი ნებას არ აძლევდა ეცხოვრა მაძღარი ნებიერი ცხოვრებით. მოსცდენოდა სულის გადარჩენისათვის უზენაესისადმი აღოლენილ მოცვას. ასე სთვლიდა მთელი მისი ასკეთა საძმო, რომელიც მეექვსე საუკუნეში მოვიდა საქართველოში სირიიდან, სადაც მოხდა მათი რელიგიური მრწამსისა და შეხედულებების ჩამოყალიბება. ისინი 13 იყვნენ. 13 ასირიელი მამა, მოსულნი განსაზღვრული მისით, ხელი შეეწყოთ საქართველოში ქრისტიანული რელიგიის შემდგომი გავრცელებისათვის. თავისი მაგალითით ღმერთისადმი თავდაუზოგავი მსახურებით წმინდა მამები ხალხს მიწიერ ამოღებაზე უარის თქმასა და სულის სიმტკიცეს ასწავლიდნენ. ასირიელი მამები აღმოსავლეთ საქართველოს სხვადასხვა რაიონებში გაიფანტნენ, საცხოვრებლად ირჩევდნენ ძნელად მის სადგომ მოუხერხებელ ადგილებს, რათა ლოცვებით აღსავსე ცხოვრებით ეცხოვრათ. ერთ-ერთი ამ 13 წმინდა მამათაგანი გახლდათ შიომ ღვიმელი. აი რას გვამცნობს შიომ ღვიმელის ცხოვრება. და დაეთმინა დასავლეთ კერძო დედაქალაქსა მცხეთასა და პოვა ხევი ღრმად ფიცხედი უდაბნოდ და უწყული და ნაკურლევანი ყოველთა სახმართაგან და ჰაერი ზაფხულისაი ფიცხელ და აგრეთვე ზამთარსად უფიცხლეს და პოვა მომცირე ქვაბი და დაჩდა მაშინა დაბუნებით. ამაღლებული სულიერი ზრახვები ყოველთვის პოულობენ მხარდაჭერას. თანდათანობით შიოს გამოუჩნდა თანამოაზრენი, რომელიც იზიარებდნენ განწმენდის მისეულ გზას, მის რწმენასა და შეხედულებებს. ჯერ კიდევ შიოს სიცოცხლეშივე იქნა აგებული იოანე ნათლისმცემლის ეკლესია. მისი განსაკუთრებულობა იმაში მდგომარეობს, რომ იგი ნახევრად მიწაშია ჩაქლული. ალბათ ეს თვით შიოს სურვილი გახლდათ.
ეკლესიის გეგმა მარტივია. მას ჯვრის ფორმა აქვს, რაც პირველი დანახვისთანავე იოლად აღიქმება. უკიდურესად მკაცრია მისი ინტერიერი. ასეთივე იყო მისი დამაარსებელიც, რომელიც ალბათ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ გაივლიდა საუკუნეები და იოანე ნათლისმცემლის ეს მოკრძალებული ეკლესია გახდებოდა ნაწილი მსხვილი სამონასტრო კომპლექსისა, რომელსაც მის საპატივცემულოდ შიომღვიმე ეწოდებოდა. აქ განისვენებს ნეშტი წმინდა შიორს, რომელმაც თავისი ხელით ამოთხარა ეს ორმო, და უკანასკნელი წლები აქ დღენიადაკ დაუცხრომელ ლოცვაში გაატარა. წმინდა შიოს ერთადერთი სკულპტურული გამოსახულება საკურთხევლის ზღუდის რელიეფზე. იგი შესრულებულია მოგვიანებით, 10 საუკუნეში, უცნობი ქვის მჭრელის მიერ. ნაზნობამ საქართველოში ვერ ყოა ფართო გავრცელება, მაგრამ ასირიელ მამებად წოდებულთა განმანათლებლურმა მოღვაწეობამ ღრმა კვალი დაამჩნია საქართველოს ისტორიას. დროთა განმავლობაში ასირიელი მამების ინიციატივით დაარსებული მონასტრები სულიერი კულტურისა და განათლების ძლიერ კერებად გადაიქცნენ. ქიწელებოდა და ითარგმნებოდა სასულიერო შინაარსის წიგნები, იქმნებოდა და მუშავდებოდა ქართულ წმინდანთა ცხოვრებანი. გელათისა და იყალთოს მონასტრებთან ჩამოყალიბდა აკადემიები. სირიაში, პალესტინაში, ბულგარეთში, ათონზე იგებოდა შუა საუკუნეების უდიდესი ქართული მონასტრები, რომლებიც ფართო და მრავალმხრივ მოღვაწეობას ეწეოდნენ. ისათვის ძნელია მათი არჩევანის გაგება, მაგრამ ყველას ხომ თავისი სიმართლე, კაცრისაკენ მიმავალი საკუთარი გზა გააჩნია.